ვიწყებთ ლექციების კურს განათლების ფსიქოლოგიაში. უნებრივია გაჩნდება კითხვა იმის შესახებ, თუ ვისთვის შეიძლება აღმოჩნდეს ეს კურსი საინტერესო და რას შეისწავლის ის. უპირველეს ყოვლისა აღვნიშნავ იმას, რომ განათლების ფსიქოლოგია საბაზო დისციპლინაა მომქმედი ან მომავალი პედაგოგებისთვის. ის ნამდვილად დაეხმარება მათ გახდნენ უფრო მეტად კომპეტენტურები თავიანთ საქმიანობაში. ამავე დროს ის შეიძლება გახდეს სხვა სპეციალობაში მომუშავე ადამიანებისთვის კომპეტენტურობის ზრდის მნიშვნელოვანი საფუძველიც. იგი შეიძლება საინტერესო იყოს ყველა ადამიანისთვის, ვინც სწავლობს ან რაიმე ფორმით ასწავლის სხვას. ვიმედოვნებ, ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ საკუთარ თავთან დაკავშირებითაც პროფესიისგან დამოუკიდებლად. რასაკვირველია, სწავლა სწავლების აკითხებს სხვა მეცნიერებაც სწავლობს და მათ შორის განათლების ფსიქოლოგიაცაა. იგი ფსიქოლოგიის ერთ-ერთი დარგია. ყველაზე ზოგადი განმარტებით, განათლების ფსიქოლოგია არის მეცნიერება, რომელიც შეისწავლის ადამიანის ქცევას სწავლების პროცესში, ზოგადად ამ სფეროში მოქცეული ნებისმიერი საკითხის შესწავლაში იყენებს ფსიქოლოგიურ ცოდნას და მონაწილეობას იღებს სწავლების ახალი ტექნოლოგიების დამუშავებაში. მაინც უფრო ნათელი რომ გახდეს ჩვენი მეცნიერების შესწავლის ობიექტი, საკითხები, ნახოთ რა კითხვაზე შეიძლება გასცეს პასუხი განათლების ფსიქოლოგია. მაგალითად ასეთი: როდის არის მზად მოსწავლე ამა თუ იმ გამოცდილების შესაძენად? უნდა განისაზღვროს დრო და სიტუაცია, მაგალითად წერაკითხვის სწავლებისთვის. ხუთწლიანთა სწავლებასთან დაკავშირებით ეს საკითხი მაგალითად ძალზე აქტუალურია დღეს და ალბათ სპეციალური კვლევების ჩატარებასაც მოითხოვს. არსებობს თუ არა გარკვეული ხერხები, რომელთა გამოყენებაც ეფექტურს გახდის მათ სწავლება, სხვადასხვა თავისებურებების მქონე მოსწავლეთა სწავლებას. რა დახმარებას გაგვიწევს სწავლის თეორიები პრაქტიკულ პედაგოგიურ საქმიანობაში? როგორ უზრუნველყოთ მოსწავლეებში სწავლის მოტივაციის გაზრდა? რას გვეუბნებიან კვლევები კლასის მართვის შესახებ და ბევრი კიდევ სხვა. მაგრამ რამდენიმე ჩამოთვლილი ეს საკითხიც კი ნათელ წარმოდგენას გვაძლევს, თუ რა დიდი დახმარების გაწევა შეუძლია განათლების ფსიქოლოგიის კურსის შესწავლას. თუ კვლავ გამიმეორებთ შეკითხვას, რისთვისაა საჭირო განათლების ფსიქოლოგიის შესწავლა, პასუხი ახლა შეიძლება უფრო ზოგადი, მაგრამ მარტივი იყოს. ის, ვინც დაინტერესებულია სწავლების პროცესით, მას წარმოდგენაც უნდა ქონდეს იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი. ისე როგორც ნებისმიერ მეცნიერებას, განათლების ფსიქოლოგიასაც თავისი განვითარების ისტორია გააჩნია. შევეცდებით ძალიან მოკლედ განვიხილოთ ეს გზა. იმთავითვე უნდა ითქვას, რომ მომავალი თაობების განათლებაზე ზრუნვა ნებისმიერ ეპოქაში აქტუალური იყო საზოგადოებისთვის და აი ამ გაგებით განათლების ფსიქოლოგია ძალიან ხანდაზმული, ძველი დისციპლინაა, მაგრამ როგორც მეცნიერების დამოუკიდებელი დარგი არც თუ ისე დიდ ისტორიას ითვლის. რასაკვირველია, უძველეს კულტურებსა და ცივილიზაციებშიც არსებობდა სწავლა აღზრდის გარკვეული წესები და მეთოდები, მაგრამ მათი თავისებურება იმაში გამოიხატებოდა, რომ ისინი ნაკლებად ითვალისწინებდნენ აღსაზრდელის ფსიქოლოგიურ თავისებურებებს. სულიერი მოვლენების საფუძვლების ძიებამ კი ანტიკურ ეპოქაში უდიდესი მოაზროვნენი აუცილებლობით მიიყვანა ფსიქიკის განვითარების იდეამდე. პლატონიც,
პლატონის, არისტოტელეს და სოკრატეს და სხვა დიდი მოაზროვნეების მიერ დასმული პრობლემები დღესაც აქტუალურია და გადაწყვეტას მოითხოვს. მაგალითად, როგორ აღიქვამს ბავშვის სამყაროს, როგორ აგებს ცოდნას მის შესახებ, როგორ ითვისებს ახალ ცნებებს, როგორ რეაგირებს სხვადასხვა სიტუაციაზე, რაში მდგომარეობს მასწავლებლის როლი, სწავლების მეთოდების საკითხი, სწავლის ბუნება და სხვა. შუა საუკუნეების სქოლასტიკური განათლება დაზეპირებასა და დამახსოვრებას ძირითად სასწავლო მეთოდად განიხილავდა, ხოლო ბავშვს მოსარჯულებელ მასალად. რენესანსის პერიოდში დაფუძნებულმა კლასიკურმა პედაგოგიკამ ჰუმანიზმის ზოგადი ფილოსოფია ბავშვზეც გადმოიტანა. წინა პლანზე აღმოჩნდა მოსწავლეზე ორიენტირებული მიდგომა, განათლების ინდივიდუალიზაციის, ჰარმონიული აღზრდის საკითხები, სწავლებაში თვალსაჩინოების, გააზრებული სწავლების და სხვადასხვა პედაგოგიური პრინციპები. ფსიქიკური განვითარების და სწავლების საკითხის დამუშავებაში უდიდესი როლი მიუძღვის ლოკის და რუსოს ურთიერთ განსხვავებულ, მაგრამ ძალზე ნაყოფიერ შეხედულებებს. როგორც ცნობილია, ლოკმა უდიდესი მნიშვნელობა მიანიჭა ემპირიულ გამოცდილებას განვითარების პროცესში, რუსოსთვის კი ბავშვის თანდაყოლილი ფსიქიკური განსხვავებულობა პედაგოგიური კონცეფციის საფუძველი გახდა. ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ შეერთებულ შტატებში ფსიქოლოგია თავიდანვე სწავლებასთან იყო დაკავშირებული. 1890 წელს ამერიკაში ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორმა უილიამ ჯეიმსმა შექმნა ლექციათა სერია ფსიქოლოგიასთან დაკავშირებული საუბრები მასწავლებლებთან. ეს ლექციები ქვეყნის მასშტაბით მასწავლებლებს საზაფხულო სკოლებში უტარდებოდათ და 1899 წელს ის გამოქვეყნდა კიდეც. ჯეიმსის სტუდენტმა სტენლი ჰოლმა ამერიკის ფსიქოლოგიური ასოციაცია ჩამოაყალიბა. მისი დისერტაციის თემა ბავშვის მიერ სამყაროს გაგება იყო და სხვათა შორის ამ მონაცემების შეგროვებაში მას მასწავლებლები ძალიან ეხმარებოდნენ. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჰოლმა მასწავლებლები მათი მოსწავლეების განვითარების შესწავლის მიზნით დეტალური დაკვირვებისკენ წააქეზა. ეს მოთხოვნა ძალიან აქტუალურია დღესაც, რადგან ბევრი მასწავლებლისთვის ამ უნარის დეფიციტი სერიოზული პრობლემების მიზეზი ხდება. ჰოლის მოწაფემ ჯონ დიუიმ ჩიკაგოს უნივერსიტეტში სკოლა ლაბორატორია დააარსა. იგი პროგრესული განათლების მოძრაობის მამადაა აღიარებული. უილიამ ჯეიმსის მეორე მოწაფეს თორდაიქს პედაგოგიური ფსიქოლოგიის პირველი ნაშრომი ეკუთვნის. 1903 წელს შეიქმნა ეს ნაშრომი, ხოლო მან 1910 წელს განათლების ფსიქოლოგიის ჟურნალი დააარსა. მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში სწავლება და ფსიქოლოგია კიდევ უფრო დაუახლოვდნენ ურთიერთს. ფსიქოლოგებისთვის არაფერი იყო უჩვეულო იმაში, რომ ისინი ერთდროულად ყოფილიყვნენ ამერიკის ფსიქოლოგიის ასოციაციის პრეზიდენტი ან მისი წევრები და თან სწავლის და სწავლების საკითხის მკვლევარნი. 1940-50-იან წლებში განათლების ფსიქოლოგია სწავლის ქცევაზე, ინდივიდუალურ განსხვავებაზე და შეფასებაზე იყო აქცენტირებული. ეს მიმდინარეობა ბიჰევიორიზმად იწოდება. 1960-იან 70-იან წლებში კვლევის მიმართულებამ
კოგნიტური განვითარებისაკენ გადაინაცვლა, დასაწყისში ინტენსიურად ხდებოდა მეხსიერების შესწავლა, შემდეგ კი აქცენტი უფრო მეტად აზროვნების პროცესზე იქნა გადატანილი. ანუ ცდილობენ ახსნან, თუ როგორ აგებს სამყაროს შესახებ ცოდნას ბავშვი. რაც შეეხება უახლოეს ტენდენციებს განათლების ფსიქოლოგიაში, უახლოესი ტენდენციები თანამედროვე განათლების ფსიქოლოგიაში სწავლასა და განვითარებაზე კულტურის და სოციალური ფაქტორების ზეგავლენის კვლევაზეა ორიენტირებული. საკმაოდ საინტერესოა ქართული პედაგოგიური ფსიქოლოგიის განვითარების გზაც, ამაზე ჩვენ შემდგომ ვისაუბრებთ. დღეს უბრალოდ ერთ მომენტზე მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო, გავამახვილო. სწავლება სწავლისადმი ინტერესის ხანგრძლივი ისტორიის მიუხედავად არის კი ფსიქოლოგიური მონაპოვარი რეალურად გამოსადეგი ჩვენი მასწავლებლებისთვის. სვამს კითხვას უზნაძე და პასუხობს, რომ პედაგოგიკა და პედაგოგები სრულიად არ არიან კმაყოფილნი იმით, რასაც ფსიქოლოგია აწვდის. რა არის ამის მიზეზი? უზნაძე პასუხობს: დღევანდელი ფსიქოლოგია აბსტრაქტული მეცნიერებაა და არ წარმოადგენს ცოცხალი კონკრეტული ადამიანის ფსიქოლოგიას. პედაგოგიკას კი სწორედ ასეთი კონკრეტული ცოცხალი არსების მოქმედების კანონზომიერების ცოდნა ესაჭიროება. ფსიქოლოგიური მომზადების დაბალი დონის გამო მასწავლებელმა არც კი იცის, რა არის მასში ისეთი ფსიქოლოგიაში, რისი გამოყენებაც სასარგებლო იქნებოდა მისთვის. ფსიქოლოგია მისთვის არის უსარგებლო მეცნიერება, მაგრამ არა იმიტომ, რომ ის მართლაც ასეთია ობიექტურად, არამედ იმიტომ, რომ მას სათანადოდ ვერ იყენებს. საბედნიეროდ დღეს ვითარება ერთგვარად იცვლება. ფსიქოლოგია ზოგადად თანდათან უფრო უკავშირდება პრაქტიკის საჭიროებებს და მათ შორის განათლების სფეროშიც. განათლების თანამედროვე რეფორმა ინტენსიურად ცდილობს არსებული ხარვეზის შევსებას. ვიმედოვნებ, ჩვენი სასწავლო კურსი ცოდნის შეძენასთან ერთად პრაქტიკული თვალსაზრისითაც გამოსადეგი იქნება თქვენთვის. თუ მოკლედ შევაჯამებთ ამ ნაწილში განხილულ საკითხებს, შეიძლება ასეთი სურათი მივიღოთ. განათლების ფსიქოლოგიის განვითარებაში გამოიყოფა სამი ძირითადი ეტაპი. ეს არის მე-17 საუკუნის შუა პერიოდიდან დაწყებული მე-19 საუკუნის ბოლომდე. ეს არის კომენსკის, პესტალოცის, ჰერბარტის, კაპჭერიოვის და სხვა ცნობილი მოაზროვნეების მოღვაწეობის ხანა. შემდეგ განხლავთ მე-19 საუკუნის ბოლო და მე-20 საუკუნის პირველი ნახევარი. ეს ეტაპი პედაგოგიური ფსიქოლოგიის, როგორც დამოუკიდებელი დარგის გაფორმების ეტაპია. გაჩნდა ექსპერიმენტული კვლევები, მათ შორის საქართველოშიც მინდა გითხრათ. ასპარეზზე გამოდიან უდიდესი მეცნიერები: ძიუი ბინე, პიაჟე, ვიგოცკი, სკინერი და სხვა. ამ პერიოდის ბავშვის განვითარების დონის დასადგენად, ინტელექტუალური განვითარების დონის დასადგენად ასპარეზზე გამოდის ტესტები. იქნება მრავალი ფსიქოლოგიური ლაბორატორია, ექსპერიმენტალური პედაგოგიური პროგრამები და სხვა. მესამე ეტაპი, ეს გახლავთ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარი. ამ ეტაპზე ხდება სწავლის ფსიქოლოგიური თეორიების ინტენსიური დამუშავება. მაგალითად, 1954 წელს ბიჰევიორისტული თეორიის საფუძველზე სკინერმა წამოაყენა პროგრამირებული სწავლების იდეა. უფრო მოგვიანებით დამუშავდა კოგნიტური თეორიები და სხვა
ახალი მიდგომები და ყველაფერი ეს ჩვენი შესწავლის ობიექტი იქნება.